კიდევ ერთი ინიციატივა, რომელსაც კანონ პროექტის სახე ჯერ არ აქვს, წინადადებით საქართველოს განათლების მინისტრი გამოვიდა. მიხეილ ჩხენკელს სურს ეროვნული გამოცდების ქულებს სკოლის შეფასებებით დაერთოს და აბიტურიენტის საბოლოო შედეგი ისე გამოითვალოს. ნიშნების ფურცელთან ერთად სკოლა მოსწავლეს დახასიათებაც უნდა გაატანოს. Ცოტნეირემაძე მე-12 კლასის მოსწავლეა. ტექნიკურ საგნებში მაღალი აკადემიური მოსწრება არ აქვს, თუმცა მაინც დარწმუნებულია, რომ ეროვნულ გამოცდებს თავს გაართმევს. უნდა სამართლის სპეციალისტი გახდეს. საგნები, რომლებიც ამ პროფესიაში სჭირდება, კარგად იცის, თუმცა დღეს განათლების მინისტრის ახალმა ინიციატივამ ცოტა დააბნია. მიხეილ ჩხენკელი გეგმავს, მისაღებ გამოცდებს შეფასებისას ის ქულებიც დაემატოს, რასაც შეკრებითობის პრინციპით სკოლა გასცემს. Михаил Чхенкелис мер гакетებულ განცხადებასთან დაკავშირებით დღეს სკოლაში თქონდა ბავშვებს საუბარი და მივედით ერთ ასკვანზე, რომ სკოლაში მიღებული ნიშნები და რეკომენდაციები არ უნდა ისახებოდეს ჩვენს უნივერსიტეტის ჩაბარებაზე, ვინაიდან სკოლის მოდელი თავიდან ბოლომდე აწყობილია ზოგად განათლებაზე, სკოლაში სწორედ 9 ერთმანეთთან განსხვავებულ საგანს, რომლების ერთობლიობა ქმნის საბოლოო ჯამში ზოგად განათლებას და ბუნებრივია იმ შემთხვევაში თუ მე მინდა სამართალზე ჩაბარება, ამაში ხელს არ უნდა მიწოდეს, აპირიქით ხელს არ უნდა მიშლოდეს ქიმიაში, ბიოლოგიაში ან თუნდაც ფიზიკაში მიღებული ნიშნებიან რეკომენდაციები, რადგან ამ ორს, ასე ვთქვათ, აქვს ნასწავლ საგნებს არანაირი კავშირი არ აქვს ჩვენს პროფესიასთან. ის რომ უნივერსიტეტში ჩაბარებისას შესაძლოა სკოლის ნიშნებიც გაითვალისწინონ, მიხეილ ჩხენკელმა გუშინ პარლამენტის გაერთიანებული კომიტეტების სხდომაზე განაცხადა. თქვა, რომ ეს ამერიკული მოდელია და იგი ხელს უწყობს აბიტურიენტს ცოდნასთან ერთად გამოავლინოს, რამდენად შესწევს აზროვნების უნარი. ეს ჯერ მხოლოდ ინიციატივაა, თუმცა სკოლებში იგი მოსწონთ. ბათუმის მეორე საჯარო სკოლის დირექტორი ამბობს, რომ არის მოსწავლეთა კატეგორია, რომლებიც სხვადასხვა შინაარსის აქტივობებით გამოირჩევიან. ეს კი საბოლოო შეფასებისას მათ კარგ შედეგს მოუტანს. ძალიან კარგი იქნება, თუ აქცენტი გაკეთდება მოსწავლის შემოქმედებითი უნარების განვითარებაზე სკოლის სივრცეში და მოსწავლეს შეეძლება სკოლაში განხორციელებული აქტივობებით, ეს იქნება პროგრამები თუ პროექტები, შესაბამისად შეავსოს თავისი პორტფოლიო და ამით ერთგვარი წინსვლა ქონდეს მისაღები გამოცდების დროს. Радикалурад განსხვავებული მოსაზრება აქვს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორს. ლალიანთიძე ამბობს, რომ განათლების სამინისტრომ უპირველესად სკოლებში სწავლისა და სწავლების განვითარებაზე უნდა იფიქროს და არა საბჭოური მეთოდის ხელმეორედ დამკვიდრებაზე. როდესაც ასეთი სისტემების კოპირებას ვაკეთებთ და როდესაც ვცდილობთ, რომ ეს ყველაფერი გადმოვიტანოთ ჩვენს რეალობაში, აუცილებლად გათვალისწინებული უნდა იყოს ის კონტექსტი, რაშიც ჩვენ ვართ. ანუ ჩვენ ვართ ამჯერად საბჭოთა სკოლაში, რომელიც ფაქტობრივად არ შეგვიცვლია, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველაფერი არის რეგულირებული. ეხლა რატოა კიდე წინააღმდეგობრივი ამერიკასთან შედარება? ამერიკაში და ეხლა ადრე კერძო სექტორებში და ეხლა უკვე საჯარო სტრუქტურებშიც არ არის სავალდებულო სამსახურებში დიპლომების წარდგენა და ჩვენთან დიპლომი არის სავალდებულო. მაშინ ეს რეფორმაც უნდა გავიაროთ. პროგნოზის გაკეთება ჯერჯერობით უჭირს ექსპერტს განათლების საკითხებში, თუმცა ნაილა ჩავლეიშვილი ერთ რამეში დარწმუნებულია. სკოლის ნიშნები ეროვნული გამოცდების შედეგებზე გავლენას არ უნდა ახდენდეს. სკოლის შეფასებით არ შეიძლება ადამიანი აბიტურიენტი შეაფასო, იმიტომ რომ ჩვენი ნახევარი 80% აბიტურიენტი ემზადებათ. ყოველთვის ჩვენ ახლა ყველას ყავს დამხმარი მასალები, რომელიც კი ემზადება, ნებადართულია მაგი რომ არ იყოს ნებადართული არ იქნებოდა, ხო? ამიტომ შეიძლება ადამიანს ზოგი პოეტი მეცხრე კლასიდან პოეტი გახდა, აი ძალიან ბევრი ცნობილი და ჭკვიანი ადამიანები სკოლაში არ უსწავლიან ოროსნები იყვნენ, მაგრამ შემდგომ რევოლუცია მოახვედრეს, ხო? ანუ განათლების სისტემაში. აი ესე ვერ ითქმის, არ ითქმის უფრო სწორად. ხო, ვერ განსაზღვრავ ამას. ჯერჯერობით არ არის დაზუსტებული მიიღებს თუ არა ან როდის მიხეილ ჩხენკელის ინიციატივა კანონ პროექტის სახეს.